Me var Maria Mucheri Vatlis. Davu meore saçarı skolaşı. Çemi sakvareli sakmiyanoba, çok burti da tanvarçişi. Eksiz ilis uqavı rodesa çok burti tamashi davitsqa. Man rodesats maqurebina Nikolos Basilashvilis tamashi. Zalyan momezona, me vutkhari shemiqvanitko. Mitkhra mogizebne shen çok burti sadas gastavliano da miaqtsav bevr tsarmatebaso. Çami tarda pirveli varçişi momezona zalyan da davchi çok burze da tamashab ekhla çok burts. Makhsus pirveli dghe çok burze rom miwedi. Damkhuda ik erti masala Belli ingatçin sade. Man me mast avla mitra rak kviyarak var ishar. Şimdi gadavedit tamashe. Rusat me tamashe argamom diyoda. Man şemis orarom ese gagete. Şimdi gavakzele me tamashe. Mamiko melodeboda garetta mi qurebda. Mast avla belli ma rodesat mamiko staym shuda baragatsa seubneboda. Magram me veraperi ver gavige. Mamiko mitra rom mast avla belli ma me mitra. Piratas rom Bu bulvarçı çıkmava, ikat zamanda biti gakotilebi ikne bao. Me davtan kurdiyekla bulvarçı çıkmadı vardı benzeşit. Çok müşrik Allah zetine liyaris dard mebi. Şet evada mokneva. İmit olurum. Ak harunda, ak çok anuk an harunda çayho. Unda kandes rogus mas alabeli gaga getebineps. İmit olurum. Tuğ an çayho be mere şet evli dard ma harga mokiva. Valla zat biliyaris sirbili katılabebi. Kedo ძალიან ბევრი რამ არის მარტივი. როგორც იმიტომ არის სხვადასხვა ფერის ბურთი, იმიტომ რომ შესაძაც პატარა შედიხარ უნდა ითამაშოთ წითელ ბურთზე. როდესაც გახწები 8 წლის ნარინჯის ბურთზე და როდესაც შემდეგ 10 წლის გახწები უნდა ივარჯიშო მწვანე ბურთებზე. როდესაც მე 12 წლის გავხდები, მაგალითად იმ კომპიუტერში დაიწერება, მე მოვიგე, წავაგე, რავქენი ამდენ თამდენ მოვიგე და ესე მოვიგე. Ახლა ძალიან მინდა მწვანე ფერის ბურთები თვითამაშო. ერთხელ ბურთი მომხდა ნარინჯის ფერის სახეში. არ იყო მწარე, რადგან ძალიან რბილია ისა. მაგრამ ცოტაც მაგარია, მაგრამ ძალიან არ მეტკინა. სულ ცოტათი მეტკინა. ეს ჩემი მესამე შოგანია. Da 26 ზომა. Ეს შეიძლება გამოიყონო, როდესაც 8 წლის ან 7 წლის იქნები. Ეს შოგანი მე გამომიგზავნენ გერმანიიდან, გამომიგზავნა მამიდაჩემმა. Მას მოყვა Nike-ის ჟაკეტი, მისი ჩიხოლი. უკვე ძალიან ბევრ შეჯიბრებაში მაქვს მონაწილეობა მიღებული. Მახსოვს ჩემი პირველი შეჯიბრება. Მე ძალიან მღელავდი დღეს, იმიტომ რომ მეგონა წავაგებდი, მაგრამ ესე არ იყო. მოვიგე და გადმომცეს ეს პატარა ლამაზი თასი, როდესაც ვიყავი 6 თვის ნავარჯიშები. ყველა გამარჯვება ძვირფასია, მაგრამ მე მგონი ყველაზე მეტად ეს თასი მიყვარს. რადგანაც მასში ჩავდე ძალიან ბევრი შრომა. Ეს მოვიგე, როდესაც გავხდი 7 წლის. მაშინაც წითლებზე ვიყავი და 25 ზომა ჩოგნით ვთამაშობდი. და აჭარის ჩემპიონატში ავიღე პირველი ადგილი. ამ თასის აღება იყო ადვილი, მაგრამ რამოდენიმე თასის აღება იყო ძალიან ძნელი. ზოგი შემხვდა ძლიერი, ზოგი სუსტი, ზოგი ნაკლებად ძლიერი, მაგრამ მე მაინც დავიკავე პირველი ადგილი, რადგან ავიღე დიდი ქულები. Და ამიტომ გადმომცეს აჭარის პირველობაზე პირველი ადგილი. ესეთი თამაშებიც მქონდა, როდესაც მეგონა წავაგებდი, მაგრამ მაინც მოვიგე და ახლა ძალიან მიხარია. მაგალითად ყველაზე რთული იყო, როდესაც ნარინჯებზე გადავედი. იმიტომ რომ ახალ გადასული ვიყავი. იქ შემხვდა მე ძალიან ძლიერები, რადგან ეს იყო მასწავლებლის სურვილი, რომ ძლიერებს ვეთამაშებოდი, მაგრამ მაგ დროს როდესაც ვაგებდი 2-1, ამოვკარჩი და მოვიგე 4-2. შემდეგ ეგეთი ისიც იყო, რომ მაგალითად 1-0-ს ვაგებდი, მაგრამ მოვიგე 4-1. ესეთი თამაშებიც მქონია, როდესაც უნდა მომეგო, მაგრამ წავაგე. მაგალითად როდესაც ვეთამაშებოდი რუს, ძალიან ძლიერი იყო ის. მარტო ვარჯიშობდა, მამამისი ავარჯიშებდა და ცალკე მასწავლებელი. ის იყო ძალიან ძლიერი. ჩამიგდა მატყუარა ბურთი, მაგრამ მე ის ავიღე. მაგრამ მან თამაში შეწყვიტა. ესე იგი ის ქონდა მემეთვლებოდა, მაგრამ ჩაეთვალა იმას. მოვიყვარა ჩემი მწვრთნელი. ის ითვლიდა ანგარიშს.
ხოდა როდესაც ვუთხარი ესე ათქო, იმას ქულა აღარ ჩაუთვალე, მერჩამითვალე, მაგრამ იმ გოგო მაინც ამომიხარჩა, მაგრამ წავაგე 4-2. ჩოგურში ჩემი მწვრთნელია ინგა ცინცაძე. ინგა მასწავლებელი არის, ცოტა მკაცრი, თბილიც და მონდომებულიც არის. ჩემი აზრით თვითონაც კარგად თამაშობს ტენისს. ჩემი საყვარელი ჩოგბურთელებია მარიამ ბულქვაძე, ჯოკოვიჩი, ფედერელი და ნიკოლოზ ბაცილაშვილი. შარაპოვაც იმიტომ რომ ჩემსავით ლამაზია. თან იმასაც მარიამი ქვია. ჩემი გაგმები ჩოგბურთთან დაკავშირებით ასეთია. მინდა მოვიგო დიდი სლემის ტურნირი და მივახციო ძალიან ბევრ წარმატებას. Მე არ ვაპირებ ჩოგბურთზე თავის დანებებას, რადგან მე ის ძალიან მიყვარს. ძალიან დიდი შრომა ჩავდე. ორშაბათს მაქვს 8-საათიანი ტურნირი. მე მინდა რომ მოვიგო 8-საათიანი ტურნირი და დავიკავო პირველი ადგილი. ეს იქნება ჩემი 7-ე. ასევე ძალიან მიყვარს ტანვარჯიში. ტანვარჯიში შევედი 2 თვის უკან. და უკვე დამთავრებული მაქვს ტანვარჯიში, რადგანაც დაგვიანებული შევედით. იმიტომ რომ ხან ჩემ და სიცხე ქონდა, ხან რაღაც ეჭირდა და ჩემი მეგობარიც უნდა შემოსულიყო და იმასაც სიცხე ქონდა. შევედი ივნისში. დავამთავრე ივლისში. იმიტომ რომ უკვე ვამთავრებდი, რადგანაც იქ რემონტი იწყებოდა და ზაფხულის არდადეგები დაიწყო. სექტემბერში ვაპირებ რომ ტანვარჯიში გავაქცელო. განსაკუთრებით მე მომეწონა რომ მასწავლიდნენ ყირამალებს, წელის გაწელვებს და ასე შემდეგ. ბატონზე არასდროს არ ვყოფილი ვარ. მაგრამ ერთხელ ვიყავი, როდესაც ყირამალებს ვაკეთებდი. ტანვარჯიში ვარჯიში ხელს მიწყობს ჩოგბურთის თამაშში. ჩემი სკოლა მიყვარს, იმიტომ რომ ძალიან თბილი კლასელებია, მოსიყვარულე მეგობრულები. ჩემი მასწავლებელი ძალიან კარგია. როდესაც მეხუთე კლასში გადავალ, მე მასწავლებელი შემეცვლა, მაგრამ მე ეს არ მინდა რომ შემეცვალოს, იმიტომ რომ ის ძალიან კარგად გვიხსნის გაკვეთილებს. მაგრამ ჩემი მეხუთე კლასის დამრიგებელი იქნება ჩემი ინგლისურის მასწავლებელი. ისიც ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ რასაც ვერ გავეგებთ, ის არ გვიყურის. ჩემი ინგლისურის მასწავლებელს ქვია ნინო ბუქიძე, დამრიგებელს ქვია ლალი მიქელაიშვილი. ორივე მასწავლებელი ერთმანეთზე უფრო ძალიან მიყვარს. ხატვის მასწავლებელს მიყვარს, იმიტომ რომ რაც არ გამომივა, მეუბნება სხვა რამე დახატეო. თუ ცუდად გამომივა, მაინც მასწავლებელი მეუბნება ყოჩაღო. თუ ვერ გავაკეთებ, ისიც ცოტა მეხმარება ხატვაში. ჩემს კლასში ყველაზე ცელქია ანდრია დოლიძე. ყველაზე მხიარულია ნინი ბალხამიშვილი. ყველაზე ჭკვიანია ილია ჯორბინაძე. ყველაზე მშვიდია ნატალი დიასამიძე. მე ვარ ყველაზე კეთილი, ლამაზი და საყვარელი. ჩემი საყვარელი საგანია ქართული. მე რომ მასწავლებელი ვიყო, ვიქნებოდი სპორტის მასწავლებელი. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდა ჩოგბურთის მასწავლებელი. ჯერ ჩოგბურთელი და მერე ჩოგბურთის მასწავლებელი. ბავშვობაში მინდოდა გამოვსულიყავი ბალერინა. ბალერინობა, იმიტომ გადავიფიქრე რომ ჩოგბურთი ძალიან შემიყვარდა. ეხლა მინდა რომ ვიყო 12 წლის. იმიტომ რომ 12 წლის ბავშვები თამაშობენ საქართველოს თასზე და მეც ძალიან მინდა რომ ვითამაშო საქართველოს თასზე. სახლში ვცხოვრობთ მე, ჩემი და დედა ჩემი, мама ჩემი, ჩემი ორი ბიძაშვილი, ბიძა ჩემი, ბიცოლა ჩემი და ბებია. ჩემი და არის 5 წლის და ჰქვია ანასტასია. ანასტასია არის ძალიან მხიარული, ცელკი, პრანჭა და ასე შემდეგ. ჩემი აზრით ანასტასია რომ გაიზრდება, გამოვა მოტანვარჯიშე. კიდევ მინდა მყავდეს ერთი ძმა. მამიკო არის სიმპატიური, მშრომელი და მხიარული. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო მეს ამბავი არ იცის. დედიკო არის თბილი, მოსიყვარულე, ლამაზი, პრანჭიკელა და ასე შემდეგ. მე ვარ ძალიან მეგობრული, მხიარული, კეთილი, ლამაზი და ასე შემდეგ. მთლად დედოკოსავით პრანჭი არ ვარ, მაგრამ მეც მიყვარს გაპრანჭვა. მე პრანჭები ასე სარკესთან ვდგები, პომადას ვისვამ, ტანსაცმელებს ვიცმავ და თმას ვივარცხნი. ვარ კარგი დიასახლისი. ასე იმიტომ მგონია რომ სახლს ვალაგებ, საჭმელებს ვაკეთებ, ყავას ვადუღებ და ასე შემდეგ. ჩემი საყვარელი საჭმელებია სუპი და ფაფა. ჩემი დაბადების დღე უფრო მიყვარს ვიდრე ახალი წელი. იმიტომ რომ დაბადების დღეზე ძალიან ბევრ საჩუქრებს მიჩუქნია. ჩემი ოცნების საჩუქარია iPhone 14. თავის ბაბუასაც სულ მოაქვს საჩუქრები. წელს მინდა მომიტანოს დიდი ლეგოები. ჩემი ასეთ თავის ბაბუა არის 90 წლის. თოვლის ბებია ალბათ არის
სადღაც 91-ის იქნება. ჩემი აზრი თავის ბაბუა ახალგაზრდობაში მუშაობდა ბიბლიოთეკაში. ძალიან მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია ჰარი პოტერი. მე რომ მწერალი ვიყო, წიგნს დავწერდი ჩემს საჩოგბურთო თავგადასავალზე. თუ როგორ გახვდი ცნობილი და წარმატებული ჩოგბურთელი. ჯადოსნური ჯახი რომ მქონდეს, ვიქნებოდი 18 წლის და მეყოლებოდა ჩემი მანქანა. დარწმუნებული ვარ აუცილებლად ვიყედი ცისფერ ფერარს. მარიამი დამარქვა დედიკომ და მამიკომ და ჩემი სახელი ძალიან მომწონს. მარიამი რომ არ მერქვას, ალბათ მე მერქმევოდა ნუცა. ჩემი შვილებს და ვარქმევ ლაზარეს და ნინას. ბავშვობაში ბევრი თოჯინა მყავდა, მაგრამ ახლა მყავს ერთი თოჯინა, რომელსაც ქვია ანასტასია. ძალიან ჭკვიანი და დამჯერი თოჯინაა, მაგრამ მჭირდება ელემენტები. სამოგზაუროდ სამოვნებით წავიდოდი საფრანგეთში. ჩემი აზრით 12 წლის რომ გავხვდები, წავალ საფრანგეთში. ბევრი ფული რომ მქონდეს დედაჩემს და მამაჩემს, ვუყედიდი მანქანებს და ნახევარს დავურიგებდი გაჭირვებულებს. ჩემთვის ვიყედი 10-ოთახიან ბინას. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა, რომელიც ზღაპრის გმირს ვგავარ. ჩემი აზრით მე ვგავარ ქალთევზას. ბავშვებიდან მინდა რომ ვიყო ქალთევზა. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ესეთ შეკითხვას, რომელი ქვეყნის დედოფალი იქნებოდა. მე მაგალითად დიდი სიამოვნებით ვიქნებოდი ამერიკის დედოფალი. ბედნიერება არის დედიკოს და მამიკოს რომ უყვარხარ და კარგი ჩოგბურთელი ხარ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. Yeah.